თავი მეცხრე. თუმცა ზედმეტად მიმაჩნია მოგწეროთ წმიდათა მომსახურეობაზე. რადგან ვიცი თქვენი გულმოდგინება და ვიკვეხნი კიდეც თქვენით მაკედონელთა წინაშე, რომ აქაია შარშანდელ საქეთმზად არის მეთქი. ასე რომ მრავალი წახალის და თქვენი მოშურნეობით. ძმები კი იმისთვის გამოგზავნე, რომ ფუჭი არ ახმოჩნდეს ჩვენი კვეხნა თქვენით ამ საქმეში და რათა მზად იყოთ, როგორც ვთქვი. რათა, როცა მაკედონელნი მოვლენ ჩემთან ერთად, მომზადებელნი არ კპოვონ და არ შევრცხვეთ. არ ვამბობ თქვენ არ შერცხვეთ მეთქი, რადგან ასე დაბეჯითებით ჩვენ დავიკვეხნეთ. ამიტომ საჭიროდ ჩავთვალე მეთხოვა ძმებისთვის, რომ წინასწარ მოსულიყვნენ თქვენთან და გაემზადებინათ თქვენგან უკვე აღთქმული წვენი, რათა მზად ყოფილიყო როგორც კეთილი ნების და არა როგორც ნაძალადების საჩუქარი. იმასაც გეტყვით, რომ ვინც ძუნწად თესავს, ის ძუნწად მოიმკის, ხოლო ვინც უხვად თესავს, ის უხვად მოიმკის. თითოეულმა გაიღოს ისე, როგორც გულით განეწყო, არც მწუხარებითა და არც ძალდატანებით, ვინაიდან ღმერთ სიხარულით გამცემი უყვარს. ღმერთს კი ძალუც სიუხვე მოგცეთ ყოველგვარ მატლში, რათა ყველაფერში ყოველივე საკმარისად მქონენი, უხნი იყოთ ყოველი კეთილი საქმისთვის. როგორც წერია, გაფლანგა, ღარიბებს დაურიგა, მისი სიმართლე რჩება უკუნისამდე. ხოლო ის, ვინც თესლს აძლევს მთესველს და პურს საჭმელად, მოგცემთ და გაამრავლებს თქვენს თესლს და გაზრდის თქვენი სიმართლის ნაყობს, რათა ყველაფერში გამდიდრდეთ ყოველგვარი ხელგაშლილობისთვის, რაც ჩვენი მეშვეობით ღვთისადმი მადლიერებას გამოიწვევს. ვინაიდან ამ საქმის მსახურება არამარტო ავსებს წმიდათა ნაკლებობას, არამედ ღვთისადმი მადლიერებასაც ამრავლებს. რადგან ხედავენ რა ამ მსახურებას, ღმერთს ადიდებენ თქვენს მიერ ქრისტეს სახარების მორჩილებისა და აღიარების გამო. აგრეთვე ხელგაშლილობისა და იმ წრფელი მოზიარეობის გამო, რასაც არა მხოლოდ მათდამი, არამედ ყველას მიმართავდნენ. თქვენთვის ლოცულობენ და თქვენსკენ მოილტვიან ისინი ღვთისი მადლის გამო, რაც აღმატებულად არის თქვენში. და მადლობა ღმერთს მისი ენით აღუწერელი საჩუქრისთვის.